გრეთი მიდი თამა ბოჭო ჯერ სიგარეთ უკიდებს წავიდა 1 2 3 წავიდა თამა ხო თამა მიდი ჩემი გრეთი მოფრინავდა როგორ მინდა შენთან ვიყო ვაში გენაცო კარგო ასი ხარო გენაცვალე თამას მიდი მოიცა მის სხვა გადააბი მიდი იგივე გაუბი ეს რაღაცა ისეთი ჯასტინის მიდი ჯასტინის გაუშვი ინგლისურ რუსული გეცოდინება რამეში მიდი თამას გატარე კაჩები იმას გადავუღე პარა მიდი მოიცა შენი გულო მიდი შენ გიგე მიდი ბიჭო ბიჭო და გათიშულია ფსო მიდი შენ არ გარიგე ესა პაუნდერს რა სიმღერე ბიჭო ახალგაზრდა კაცი ხარ ესა იქ ბიჭი ბიჭი ანა გოფლებს ვაში გატა ბიჭო სხვა შეიძლება არ ცი მიდი რამე ბიჭო მიდი ბარავსკი რა ბიჭო ბარავსკო შანსონები არ ცი ბაზარია და ბიჭები დაგითრეში მაგრამ აა ბაზარია რა შენ ოღონდი მღე აა ეს მაგარი შენ გარდა ყველა დაგითრეს აუ ქურდი კაცი ბედი მღერე რა და ასეთი ასეთი მიდი აკ ქურდის კაცი ბედი ათერაკი მე რომ დამწვა მარტო აუ ბიჭო დამწნია აი ვინ დაგწინის ბიჭო